ჩვენ ყველა ვიცით, რომ განახლებადი ენერგია გადამწყვეტ როლს შეასრულებს გარემოში ნახშირბადის მოცულობის შემცირების კუთხით. ელექტროენერგიის ალტერნატიული წყაროების, მაგალითად მზისა და ქარის ენერგიის თვალსაზრისით, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა წარმოებული ენერგიის შენახვაა. თუმცა იენის უნივერსიტეტის მეცნიერები ფიქრობენ, რომ მათ გამოსავალი იპოვეს. Am მეცნიერებმა შექმნეს ორგანული პოლიმერის შემცველი ბატარეა, რომელსაც შეუძლია მოხსნას განახლებადი ენერგოწყაროების ამინდის ცვლილებაზე დამოკიდებულების პრობლემა. Ჩვენ გვჭირდება ენერგიის მარაგი, რათა მაშინაც კი, როდესაც ქარი ჩადგება, შეგვეძლოს მისგან მიღებული ელექტროენერგიის გამოყენება. Და ისეთი ბატარეა, რომელსაც ჟანგვა აღდგენითი ბატარეა ეწოდება. Ზედ გამოჭრილია დიდი რაოდენობით ელექტროენერგიის დაგროვებისთვის. Პოლიმერის პლასმასის ახალ ბატარეას კილოგრამზე თითქმის იმდენივე ენერგიის დაგროვება შეუძლია, რამდენიც ლითიუმის ბატარეას. Მაგრამ რადგანაც პლასმასა უფრო მსუბუქია, ენერგია რომ დააგროვოს, მისი მოცულობა უნდა გაიზარდოს. Am ბატარეის კიდევ ერთი დიდი უპირატესობა ის არის, რომ გარემოს ნაკლებად აბინძურებს. დღეისათვის არსებული ელემენტების უმეტესობის დასამზადებლად იყენებენ მავნე ლითონებს, როგორებიცაა ტყვია და ლითიუმი. მაგალითად, ვანადიუმის მარილები მჟავაში უნდა გაიხსნას იმისთვის, რომ ტრადიციული ჟანგვა აღდგენითი ბატარეა მივიღოთ. მაგრამ ახალ ბატარეაში თხევადი მარილის ხსნაში პოლიმერებს იყენებენ. In unserer Rettungsflugbatterie haben wir die ჟანგვა აღდგენითი ბატარეის შიგნით ჩვენ გავხსენით აქტიური ნივთიერება, პატარა მოლეკულები, ანუ პოლიმერები. Ეს ცოტა არ იყოს იმას გავს, თუ როგორ იხსნება მარილი პასტას მომზადების დროს ან შაქარი ჩაიში. Როდესაც კარგი ქარის დროს ელექტროენერგია იწარმოება, ჩვენ შეგვიძლია ელექტრონი აქტიური ნივთიერების ერთი მხრიდან მეორე ტიპის აქტიური ნივთიერების მხარეს გადავიტანოთ. Ამ გზით შეგვიძლია წარმოებული ელექტროდენი შევინახოთ. ბატარეის კვლევის პროექტმა მთლიანი ინვესტიციის სახით 1 მილიონი ევრო მიიღო. აქედან 800,000 ევრო კავშირის რეგიონული განვითარების პოლიტიკა აფინანსებს. იანის უნივერსიტეტის ენერგეტიკისა და გარემოს დაცვის ქიმიის ცენტრმა ასევე შექმნა თხელი ბატარეა, რომელსაც შეუძლია მცირე მოწყობილობებს მიაწოდოს ენერგია, მაგალითად სამედიცინო სენსორებს. ელექტროწრადი პლასმასის ორთხელ ფირფიტას შორის არის მოთავსებული. Am ტიპის ბატარეა იმითაა განსაკუთრებული, რომ ის მოქნილია და მისი წარმოება ეგრეთ წოდებული ბეჭდვითი ტექნოლოგიითაც შეიძლება. Უფრო მეტიც, სხვა მოქნილი ბატარეებისაგან განსხვავებით, ჩვენ ისეთ მასალას ვიყენებთ, რომელიც ლითონებს არ შეიცავს. შესაძლებელია მისი ხელახლა დამუხტვაც, რაც ნიშნავს, რომ ბატარეას რამდენჯერმე გამოიყენებ. Თუ გავითვალისწინებთ, რომ ამ ბატარეებისთვის საჭირო მასალა ევროპაშივე იშოვება, იენის უნივერსიტეტში ამბობენ, რომ ელექტროენერგიის დაგროვების ახალი სისტემა ბაზარზე სულ მალე გავა. ეს კი მწვანე ენერგიის სტაბილურად მიწოდების კუთხით კარგი გამოსავალი იქნება.